თურიდან პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება მაჟორიტარი დეპუტატი ბატონი მალხასერეთელი. ის ისაუბრებს ალბათ იმ პრობლემაზე, რომელიც დაკარგულია ხაზი ჭიათურელ ახალგაზრდობასა და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის. ნუ ეს მარტო ჭიათურის მუნიციპალიტეტის პრობლემა არ გახლავთ, ეს ზოგადად პრობლემაა თითქმის ყველა მუნიციპალიტეტისათვის. მოგესალმებით ბატონო მალხას. მოგესალმებით. უღრმესი მადლობა, რომ მიიღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. ბატონო მალხას, ჩვენ სტუმრად ყავს წარმატებული და წარჩინებული ჭიათურელი სტუდენტები. პირველი შეკითხვა, რაც მინდა დაგისვათ, რას ეტყოდით ამ სტუდენტებს და ამ ახალგაზრდებს ზოგადად? მოგესალმებით, გიორგი, მივესალმებით თქვენს სტუმრებს, ჭიათურის მუნიციპალიტეტის წარმატებულ ადამიანებს. პირველი რიგში მინდა მოგილოცოთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული, დღევანდელი დღე კვირა ცხოვრობა. მინდა მიულოცო მედია კავშირი ობიექტივის თელ კოლექტივს, სრულიად საქართველოს. მადლობთ. ეხლა კი უბრუნდები გადაცემის სტუმრებს და ყველა იმ წარმატებულ მოსწავლესა თუ სტუდენტს, რომლებიც ჭიათურის მუნიციპალიტეტის წიაღში იშვნენ და გაიზარდნენ. მადლობა თქვენ, რომ ცხოვრებაში დამკვიდრებისათვის, ოცნებებისა და მიზნების რეალიზებისათვის, სამშობლოსა და ოჯახის გაძლიერებისათვის ყველაზე რთული სწავლა განათლების, თქვენი საქმის მაღალკვალიფიციურ პროფესიონალად ჩამოყალიბების გზა აირჩიეთ. ამ გზის სირთულე თქვენც კარგად იცით, იმაში მდგომარეობს, რომ მთელი ცხოვრების მანძილზე ცოდნის გაღრმავებას, ახლის ძიებას, მუხჩაუქრელ შრომას მოითხოვს და ასეთ ადამიანებად მიმაჩნიხართ თქვენ და სრულიად საქართველოს ახალგაზრდობა. სწორედ თქვენ გიწევთ ახალი ძლიერი საქართველოს მშენებლობა, მაგრამ ერთი სათხოვარიც მაქვს: აღარ დაუშვათ ის შეცდომები, რომლებიც ჩვენ დაუშვით თქვენმა წინა თაობებმა. ამას უბრალოდ ჩვენი სამშობლო ვეღარ გაუძლებს. უდიდესი გამოწვევების წინაშეა ჩვენი ქვეყანა და კიდევ უფრო საინტერესო მიმზიდველი, მე ვიტყოდი, ამბიციურიც უნდა იყოს ამ გამოწვევების გამკლავება. ამას კი ცოდნის, წიგნიერების, დიდი მონდომებისა და გარჯის გარეშე ვერ შევძლებ. აღფრთოვანებული ვარ თქვენით, ჩემო წარმატებულო მეგობრებო. ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ თქვენ ხელი არაფერში შეგეშალოთ. დიდი ხელი შეწყობა ამისათვის საჭირო. მადლობელი ვარ ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობის, საკრებულოს, მათ მოახერხეს საკმაოდ მწირი ბიუჯეტიდან წარმატებული სტუდენტებისათვის სტიპენდიის დანიშვნა. აქ მარტო თანხაზე ხომ არ არის საქმე. ჩემთვის მთავარი ისა, რომ უამრავ პრობლემა შეჭიდებული მუნიციპალიტეტის ადგილობრივი ხელისუფლება ფიქრობს თქვენზე. დაიწყო ეს პროცესი რაიონის წარმატებულ ახალგაზრდებზე, არამარტო თქვენზე. ეს ჩემი აზრით ორხრივ პასუხისგებლობას მოითხოვს. პირველი, რომ ამით არ მთავრდება თქვენზე ფიქრი და ზრუნვა. და მეორეც, არც თქვენ გაქვთ უფლება არ იფიქროთ თქვენს მშობლიურ რაიონზე, მის სატყვარზე თუ სიხარულზე, რა სიმაღლესაც არ უნდა მიაღწიოთ თქვენს პროფესიულ გზაზე. სულ უნდა ვეცადოთ გამოვნახოთ ურთიერთ პასუხისგებლობის, ცოდნის გაზიარების, თანადგომის გზები, როგორც ჩვენ ადგილობრივმა ხელისუფლებამ, ისე თქვენ, ჩემო მეგობრებო. შენივრად იცით, მაგრამ შეგახსენებთ, რომ თქვენი მშობლიური ჭიათურის მუნიციპალიტეტი უდიდესი პრობლემების წინაშე დგას. ეს იქნება ეკოლოგიური კატასტროფის პირას მყოფი სოფლები, თუ სასმელი წყლით მომარაგების პრობლემა, ნორმალური სამედიცინო ქსელის არქონა, თუ ავადობის მაღალი მაჩვენებლები, მიწისძვრებითა და მაღაროსაგან დაზარალებული მოსახლეობის პრობლემები, ხელის შეწყობა საჭიროებს თეატრი და საერთოდ კულტურა, სპორტი და უამრავი სხვა პრობლემა. ეს პრობლემები გროვდება და ათეული წლების განმავლობაში. ერთბაშად, მოკლე დროში ამ პრობლემების მოგვარება ვერ მოხერხდება. გადაიდგა დიდი ნაბიჯები, რათა ცხოვრება უკეთესობისაკენ შეიცვალოს, მაგრამ არ არის საკმარისი. ახალი სიტყვა, ნოვაცია საჭირო, რათა პროცესები აჩქარდეს. აქ კი გადამწყვეტი თუ არა მნიშვნელოვანი სიტყვა თქვენ გეკუთვნით. აკაც არ არის დაგვიანების დრო და უნდა. და ბატონო მალხაზ, როგორ უნდა ითქვას ეს სიტყვა თქვენ რაიონის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი, ერთ-ერთი მთავარი, რას ურჩევთ ამ ახალგაზრდებს, როგორ უნდა თქვან თავის სათქმელი? კი, აი, უნდა მოინახოს გადაკვეთის წერტილები, სადაც ჩვენ ერთად შევძლებთ საქმის კეთებას. აი, თქვენ, ჩემო გიორგი, თქვენ გაქვთ საქმის გამოცდილება და ახლავე შეუძლიათ მათმა აიღონ თქვენგან ესე პირველი კონსულტაციები. ეს გადაცემაც ხომ ერთ-ერთი გზა არის იმ პრობლემის, ჩვენი ხინის თუ ჭილის მოგვარების გზაზე. მე პირადად მუნიციპალიტეტის გამგრებელი, საკრებულო, მზადაა საქმიანი ურთიერთობებისათვის. თქვენს მიერ შეიძლება შეიჭეს თემები,
გაეცნოთ მათ სიღრმისეულად, მოხდეს შეფასება, ანალიზი და გარკვეული გზის მოძიება ჩვენთან ერთად, რა თქმა უნდა. თქვენი ხმა უნდა გაიგონოს როგორც ადგილობრივმა ხელისუფლებამ, ისე ცენტრალურმა ხელისუფლებამ. თქვენმა პრინციპულობამ, თანამედროვე ჯასაღმა აზროვნებამ, რომელიც სამშობლო სიყვარულითა და პატრიოტიზმით სულიერებითაა გაჯერებული, უნდა მოახდინოს საბჭოთა კავშირიდან გადმოსული ტოტალური აზროვნების ჩანაცვლება, რომელიც ჯერ კიდევ ხდება. ასეთი სტერეოტიპული ხედვებით ხელს უშლის ქვეყნის განვითარებას. მოკლედ, ჩემო ძვირფასო, მე პირადად ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ზადავარ თანამშრომლობისათვის. თქვენ კი შეგიძლიათ სხვადასხვა არასამთავრობოების, სხვადასხვა საზოგადოებების, ახალგაზრდა თვითმმართველთა თუ პირადი ჩართულობებით, რომ შეძლებთ გამოაცოცხლოთ ახალგაზრდული კუთხე ჭიათურის მუნიციპალიტეტი, ახალი ფერები შეძლოთ მას. თუნდაც თქვენ ბრძანეთ ტურიზმის მხრივ, ეს კუთხე ხომ საერთოდ არ არსებობს ჩვენს მუნიციპალიტეტში. აქ უკვე თქვენგან შეიძლება მოვიდეს შემოთავაზება და ჩვენი მხარდაჭერით გაირღვეს ეს მიმართულება, რომელსაც ტურიზმი ქვია. დიახ, ბატონო მანხაზ, მე მიდაკითხოთ ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობის ინიციატივაზე, რომელიც სტუდენტებს გადასცემს 100 ლარის ოდენობით სტიპენდიას კოლექტიურად. ბუნებრივია, ეს კითხვა ალბათ უფრო მიემართება ბატონ სულხანს, ვინაიდან მისი ინიციატივაა, მაგრამ ვფიქრობ, თქვენც კომპეტენტური ხართ. მე მაინტერესებს, ეს ერთჯერადი აქცია არის, ასე ვთქვათ, და მხოლოდ ამ წლის ბიუჯეტშია გათვალისწინებული, თანხა თუ იქნება გაგრძელება მომავალ წელს და ტრადიციულ სახეს მიიღებს? არა მარტო გაგრძელდება, არამედ დამატებით სხვა ფორმების შემოთავაზებაზე ვფიქრობთ მომავალი წლიდან. აუცილებლად გაგრძელდება და კიდევ დამატებით რაღაც სტიმულირების საშუალებებს ვეძებთ და მოინახება აუცილებლად ის ფორმები, რომელთაც კიდევ შეიძლება სტიმული მიეცოთ ჩვენს ახალგაზრდობას. ბატონო მალხაზ, ძალიან მისასალმებელია ნამდვილად ეს ინიციატივა, ჩემ პირადას დაგიფიქსირებ და აქვე ვიტყვი, რომ ეს არის 67 მუნიციპალიტეტიდან ერთადერთი აღმოჩნდა ჭიათურა, რომელმაც აღნიშნული პროექტი განახორციელა. თუმცა ბატონო მალხაზ, ყავს ძალიან ბევრი სოციალურად დაუცველი სტუდენტი, რომელიც სწავლის საფასურის გადახდას ვერ ახერხებს საკუთარი პირადი ბიუჯეტის თანხობრივი პრობლემის გამო. ასეთ სტუდენტებს თუ დაეხმარება მუნიციპალიტეტი? ძალიან საინტერესო კითხვა, მე უმეტესობა ადამიანთან მეგობრობ, იმ სტუდენტთან, რომელიც სტიპენდიანტია, ვთქვათ, მაგრამ უფრო მეტად საჭირო ხომ იმ სტუდენტებზეა, რომელიც შეიძლება მალე სტატუს შეჩერების მსხვერპლი აღმოჩნდეს. ამაზე რა სიტყვით, ბატონო მალხაზ? აი, ჩემო გიორგი, მე როცა ვთქვი, რომ ჩვენ არამარტო შევინარჩუნებთ ამ პროექტს, რომელიც ეხლა მიმდინარეობს, წარმატებული სტუდენტების სტიპენდია, როცა ვთქვი, რომ მუშაობთ აი უფრო გაგავრცობაზე, აი ერთ-ერთი საკითხი დგას სოციალურად დაუცველი სტუდენტების, ეს ნომერ პირველი იქნება, სოციალურად დაუცველი სტუდენტებისათვის დახმარების აღმოჩენა ჩვენი მუნიციპალიტეტის მხრიდან. ეს საკითხი დღის წესრიგში დგას. დიახ, ბატონო მარხაზ, აქვე კითხავთ, საიდან მოხდა ამ თანხების გამოთავისუფლება? ანუ მე მაინტერესებს, ხომ არ მოხდა მანგანუმის წარმოებიდან მოსაკრებლის გაზრდილი პროცენტის ათვისება ხომ არ მოხდა ადგილობრივი ბიუჯეტიდან ამ პროექტით? დიახ, ჩემო კარგო, კარგი კითხვა. 2015 წლის 1 იანვრიდან დამატებით იმ კანონპროექტით, რომელიც ჩემი ინიცირებული იყო საქართველოს პარლამენტში, ბოლოს და ბოლოს ეს მავიდა 2 წლის შრომის შემდეგ, და დამატებით ამ წელს ჩვენი ბიუჯეტი მიიღებს დაახლოებით 3 მილიონ ნახევარს და მომავალი წლიდან უკვე ეს თანხა დაახლოებით 6 მილიონ ლარზე მეტი იყოს. ამიტომ ჩვენ უკვე გადადულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ იმ პროექტებს, რომელებიც ეხლა განხორციელდა და არა მარტო სტუდენტების დაფინანსება განხორციელდა, აქ მთელი რიგი სოციალური კუთხით, ჯანდაცვის დაფინანსების კუთხით გაიზარდა დაფინანსებები, მომავალი წლიდან ეს ყველაფერი შენარჩუნდება და დაემატება კიდევ მრავალი სხვა, რომელიც სტიმულს მიცემს. ბატონო მალხაზ, როგორ ჩვენთვის არის ცნობილი, ამ 3 მილიონ ნახევარი ლარის გადმოცემა მუნიციპალიტეტზე ხდება ეტაპობრივად საწარმოს მხრიდან. თუ მივიღეთ ის პირველადი თანხები, რომელიც უნდა შემოეტანათ პირველ სეკვესტრით, როგორც თქვი. მაგრამ აუცილებლად მივიღებთ, არსად არ წავა. მაგრამ ჯერჯერობით არ მიგვიღია, ჩემო გიორგი, კარგია, რომ ეს ახლა კვარტალურად შემოდიოდეს განაწილებულად, მაგრამ არსებობს უამრავი პრობლემები, რომლებიც არ ხდება ისე, როგორც ჩვენ გვინდა. და ბოლო კითხვა, ბატონო მალხაზ,
კავშირი დაკარგულია უფროსთაობასა და ახალგაზრდათაობას შორის. Ну მეტნაკლებად ეს პრობლემა ჭიათურის მუნიციპალიტეტს იმდენად არაწუხებს, რაც სხვა მუნიციპალიტეტებს. Თუმცა ფაქტი სახეზეა, რომ კავშირია დაკარგული ადგილობრივ ხელისუფლებასა და სტუდენტებს შორის და ბევრ სტუდენტს ადგილზე დაბრუნების სურვილი იმიტომ არ უჩნდება, რომ არც დასაქმების პერსპექტივა არსებობს სამწუხაროდ. Да, რაც არ უნდა მათ ძალიან უნდოდეთ ჩვენს ქალაქში დაბრუნება, უბრალოდ ელემენტარული საცხოვრებელი პირობები არ ექნებათ იმისათვის, რომ იქ ნორმალურად იმოღვაწეონ. Амазе თუ იზრუნებს მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა. დიახ, ეს პრობლემა, ჩემო გიორგი, მარტო ადგილობრივი ხელისუფლების ძალისხმევით ვერ გადაწყდება, ზუსტად აქ არის საჭირო, მე კიდეც ვთქვი რამდენიმე წუთის წინ, რომ ზუსტად ახალგაზრდობა მესხმა უნდა მიეწვინოს არამარტო ადგილობრივ ხელისუფლებას, არამედ ცენტრალურ ხელისუფლებას. აუცილებლად უნდა გადაიდგას ამ მხრივ ნაბიჯები, რომ ჩვენ ყავს ვაქვს დეფიციტი პროფესიონალების ყველა მიმართულებით, ამის დაფიცვა და დამალვა არ შეიძლება. და ეს ხალხი აუცილებელი არის, რომ თავის რაიონს დაუბრუნდეს. თუნდაც არ დაუბრუნდეს, ჩემო გიორგი, ეს არ არის აუცილებლობა, რომ აუცილებლად არ დაუბრუნდეს. ის თავის ჭიათურობიდან, თავისი მშობლიური ქალაქის სიყვარულიდან, იმ სიმაღლიდანაც, სადაც ის იქნება და რა სამსახურშიდაც იქნება, იქიდანაც შეიძლება ემსახურო შემშობლიურ რაიონს. ხოლო ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, დასაქმების ალტერნატიული გზების ძიება, რომელზედაც მე სადეპუტატო მანდატის მიღებისთანავე ვარ ამ ხით ჩაგდი და იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე ეს ალტერნატიული სამსახურებიც გაჩნდება, რაც თავისთავად შემოსავლებს გაუზრდის ადგილობრივ მოსახლეობას და უფრო მიმზიდველი და საინტერესო გახდება ჩვენს მუნიციპალიტეტში ცხოვრება. უღრმესი მადლობა ბატონო მალხაზ გადაცემაში მონაწილეობისათვის. ტელემაყურებელს და რადიოსმენელს შევახსენებ, რომ ჭიათურიდან პირდაპირ ეთერში გვერთვებოდა მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატი, საქართველოს პარლამენტის წევრი ბატონი მალხაზ წერეთელი. მე მინდა მორიგი